რომ არ დაგავიწვდეთ, რომ ჩემი მხარდაჭერა არ ნიშნავს მარტო მერის კანდიდატის შემოხაზვას და სხვა პარტიების მხარდაჭერას. ხო, სხვა პარტიებზეც გეტყვი ძალიან მოკლედ 1-2 სიტყვით. Ყველა პოლიტიკური ძალა, მანამდე არსებული ნაციონალები, დღეს არსებული ქართული ოცნება, ეს ადამიანები, ვინც აქ არიან, არანაირად არ არიან დამოუკიდებელი, ისინი დამოუკიდებლები არიან თავიანთ უფროსებზე. Და თქვენი ქალაქის პრობლემები წდება თბილისში. Და თბილისელები წვეტენ და როგორ წვეტენ ამას 25 წელია ხედავთ. Ამიტომ გეუბნებით, რომ მიუხედავად იმისა, შეიძლება ვიღაცის ნათესავია, მიუხედავად იმისა, ვიღაც ახლობელია, რუსთავი პატარა, რომ მოუჩხრიკოთ ყველა ახლობელი ნათესავი ვართ. Თქვენ არჩევანი უნდა გააკეთოთ, არა იმ ნიშნით, რომ ჩემიანი, არამედ იმ ნიშნით, როგორი იქნება ჩემი შვილიშვილის მომავალი, როგორი იქნება ჩემი შვილის მომავალი, როგორი იქნება ჩემი მომავალი. Ამიტომ 12 ნომერი უნდა შემოხაზოთ. Როგორც მერის კანდიდატურაზე 12 უნდა შემოხადოს მაჟორიტარულ კანდიდატურაზე და პრინციპში ამ თვალსაზრისით თქვენ წინვალი ადამიანი ხავთ, თქვენი უბნელი უწესიერესი ადამიანი გოგიტა მელიქიძე, რომელიც იქნება თქვენი კანდიდატი იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ხარს დაგვიჭერთ და 12 უნდა შემოხაზოთ როგორც პოლიტიკურ ძალაზე, ანუ ჩვენ საქართველოზე, ჩვენი საქართველო. Ძალიან ცუდია რომ პოლიტიკური ძალის სახელით გელაპარაკებით, მაგრამ ეს კანონის მოთხოვნა აღმოჩნდა, თორე მე ვაპირებდი რომ მოვსულიყავიათ როგორც დამოუკიდებელი კანდიდატი. Უბრალოდ კანონ მაკრძალა ეს საშუალება. Აი ამ ერთიანობით შევძლებ ჩვენ წარმატების მიღწევას. Დიდი